ხსნის მე-15 დაწესებულების მსჯავრდებულების კოლექტიურ განცხადებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გამართეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ასოციაციის თავმჯდომარის განცხადებით, მას შემდეგ რაც მსჯავრდებულებმა სახალხო დამცველ ციხეში მათ მიმართ განხორციელებული ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის შესახებ აცნობეს, ასოციაციის ადვოკატებმა 9 მათგანთან გასაუბრება მოახერხეს. მსჯავრდებულების თქმით, ხშირია სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები მათ ფეხებით, მუშტებითა და ხელკეტების წემენ. პატიმრება კონკრეტული პირებიც დაასახელეს, ესენი არიან ხსნის მე-15 დაწესებულების დირექტორი შოთა თოლურდავა, ასევე შრომლები ლევან ლეჟავა, დიმა ჩხეიძე და გელა იოსავა. შვიდმა მსჯავრდებულმა თანხმობა განაცხადა, რომ მათი ახსნა განმარტებები პროკურატურას გადაეგზავნოს და გამოძიება დაიწყოს. მოვითხოვთ, რომ სათანადო ყურადღება მიექცეს ამ ფაქტებს, იქნას ობიექტურად, მიუკერძებლად და ეფექტურად და დროულად გამოძიებული ეს ფაქტები, დაეკისროთ იმ პირებს პასუხისმგებლობა, ვინც მონაწილეობდა ასეთ ქმედებებში და დაუყოვნებლივ შეწყდეს არასათანადო მოპყრობის ფაქტები და ასევე იმეც გამოვთქვამთ, რომ ის ადამიანები, ვინც ხელი მოაწერეს განცხადებას და ვინც საუბრობენ, ისინი მათი უსაფრთხოება არ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ.